Leri Aslani Kashvili, 23 წლის ქართველი ახალგაზრდა, რომელმაც სიცოცხლე ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლას შესწირა. Ოჩამჩირის რაიონის სოფელ არადოს მკვიდრს სამხედრო საქმიანობა ბავშვობიდანვე აინტერესებდა. Თავდაპირველად თბილისში, სპეციალურ სამხედრო სასწავლებელში ჩაირიცხა. Შემდეგ კი განათლების მიღება მოსკოვის ავტოსაინჟინრო ინსტიტუტში განაგრძო. Სწორედ მაშინ საქართველოში მდგომარეობა ნელ-ნელად დაიძაბა. Სამშობლოსთვის გულანთებულმა ახალგაზრდამ უცხო ქვეყანაში სწავლაზე უარი განაცხადა და საქართველოში დაბრუნდა. Აფხაზეთში გამწვავებული მდგომარეობა იყო, საომარი მზადება იყო და გული ასრულებული ჰქონდა, რომ სამშობლოს რომ მივეშველებიო, ვიდრე აქ რამეს ვისწავლიო და ომი რომ დაწყების წინ, ესე იგი აგვისტოში ომი დაიწყო, მაგი გაზაფ, ესე იგი აღარ დაბრუნდა ახალ სასწავლებელში და ჩაერიცხან ომი რომ დაიწყო, ჩაერიცხა 23 ბრიგადის პირველ ბატალიონში, ეს იყო 6 სექტემბერი. ლერი ასლანიკაშვილი საბრძოლო მოქმედებებში თავიდანვე ჩაერთო. Როგორც მამა იხსენებს, ყოველთვის ფრონტის წინახაზზე იბრძოდა. Მის სახლს მრავალი გმირობა უკავშირდება და თანამებრძოლებსაც გამორჩეულად უყვარდათ. 1993 წლის 16 მარტს, როდესაც სოხუმზე იერიში მიიტანეს, ლერი სასწრაფოდ ბრძოლის ველისკენ გაეშურა. Მაშინ ქართულმა მხარემ ქალაქის შენარჩუნება მოახერხა. ლერი ასლანიკაშვილისთვის კი ეს ბრძოლა უკანასკნელი აღმოჩნდა. 16 მარტს სოხუმზე შემოტევის დროს გმირულად დაიღუპა, რაც მთავარია, აქ აღნიშნოთ მისი გარდაცვალების ეპიზოდი, რომ მაგას შეეძლო იქ არ მიეღო მონაწილეობა, როდესაც დაამთავრა მაგას მორიგოობა და წასული იყო სახლში. Ამ დროს იმ პერიოდში, როდესაც ის მოსვენების პერიოდი ქონდა სახლში, ესე იგი ბინაში ყოფილიყო, გეხსნა ბრძოლა და ფეხით გადარბენილი აქვს მაგას, რომ უკვე მაშინ ტრანსპორტი რამე ხო არ იქნებოდა და ქაოსი იყო, მთელი ქალაქი არეული იყო. მას აქ 9 კილომეტრი გარბენილი ფეხით, რომ ბრძოლის ველზე მისულიყო, პირდაპირ უშუალოდ გუმისთა არის სოფელი, აი გუმისთაში მისულიყო და იქ ალყაში იყო მოქცეული. Ორი ბატალიონი პირველად, როგორც კი შემოტევა გააკეთეს, პირველად ბატალიონი ორი ალყაში მოაქციეს და ამ ალყიდან გამოყვანის დროს, რა თქმა უნდა, ჩართული იყო მთელი ძალები და ესეც ამ ბიჭების ალყაში, ალყის გარღვევაში და გამოყვანის დროს, რა თქმა უნდა, დაიღუპა. ისე არა ბრძოლა ისეთი რთული საკითხია, რომ ვის საიდან ისვის, ვინ გესვის, იქ გოურკველია და მას ჰქონდა ნასროლი ზევიდან ყისლის არეში ორი წყია და ყისლის არეში მოხვედრი წყია ძვალზე რომ მოხვედრა, მოხვდა, შეიცვალა მისამართი და გეიარა ერთმა, გეიარა პირდაპირ გულში. Როგორც ვახტანგ ასლანიკაშვილი ამბობს, აფხაზეთის დატოვების შემდეგ შვილის საფლავი არ უნახავს. არ იცის რა მდგომარეობაშია მათის სახლი. Ამბობს, რომ ომის შემდეგ დაკარგა ყველაფერი, რაც საკუთარი შრომითა და სიყვარულით შექმნა. Თუმცა არ დაუკარგავს იმედი. იმედი იმისა, რომ ადრე თუ გვიან მშობლიურ კუთხეში დაბრუნდება. დაბრუნების იმედი ნამდვილად გვაქვს. ამის შეწყვეტა ვერ იქნება. Რამდენი წელი გავამას მე პროგნოზირებას ვერ გავაკეთებ, მაგრამ ნამდვილად რომ იქნება და ახალ თაობას ეხება იმის საშუალება, რომ ჩავიდეს აფხაზეთში და იცხოვროს, ეს ნამდვილია. ლერი ასლანიკაშვილი ერთ-ერთია იმ ვაჟკაცებიდან, რომლებმაც ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დასაცავად ბოლომდე თავდაუზო გავად იბრძოლეს. მათი სახელები კი საქართველოს ისტორიასა და მომავალ თაობებს სამაგალითოდ დარჩება.